ვაშინგტონში საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის, ამერიკის პრეზიდენტის ბარაკ ობამასა და ვიცე პრეზიდენტ ჯოზეფ ბაიდენის შეხვედრა იგეგმება. მანამდე ვაშინგტონში ცნობილი ამერიკელი დიპლომატის რიჩარდ ჰოლბრუკის მემორიალის ცერემონია იმართება, რომელშიც საქართველოს პრეზიდენტიც მონაწილეობს. ჰოლბრუკის ხსოვნისათვის პატივის მისაგებად ამერიკაში ათობით ქვეყნის ლიდერი ჩადის. ცერემონია თბილისის დროით ღამის 12 საათზე დაიწყება. რიჩარდ ჰოლბრუკი საქართველოს მეგობარი და მხარდამჭერი ეკოსოსელი ეს რეპორტაჟი. საქართველოს აქტიური მხარდამჭერი და მეგობარი, გამორჩეული პოლიტიკოსი და მაღალი რანგის დიპლომატი. რიჩარდ ჰოლბრუკს ამერიკული დიპლომატიის ბულდოზერადაც მოიხსენიებდნენ. საყოველთაოდ აღიარებული და ავტორიტეტული სახელმწიფო მოღვაწე საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფებების აქტიური მხარდამჭერი იყო. ის ამერიკელ პოლიტიკოსებს შორის პირველი იყო, ვინც 4 წლის წინ საქართველოში რუსული აგრესია იწინასწარმეტყველა. სააკაშვილისა და პუტინის ურთიერთობებს დავითისა და გოლიათის ბრძოლას ადარებდა. ამ სათაურით მან სტატია ვაშინგტონ პოსტშიც გამოაქვეყნა. ჰოლბრუკის აზრით ეს იყო ბრძოლა დიდი ქვეყნის პატარა კაცსა და პატარა ქვეყნის დიდკაც შორის. პუტინის სტრატეგიული ამოცანაა რუსეთის ჰეგემონია იმ ტერიტორიებზეც განავრცოს, რომელსაც წარსულში რუსი მეფეები განაგებდნენ. მიუხედავად იმისა, რომ საერთაშორისო რეზოლუციებით არაერთხელ დადასტურდა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, ძლიერი დასალური მხარდაჭერის გარეშე სააკაშვილისთვის რთული იქნება აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დაბრუნება, რადგან პუტინი ამ ტერიტორიებისთვის და სააკაშვილის ჩამოსასილებლად სიამოვნებით იომებს. პუტინი ყოველთვის ღიზიანდებოდა, როდესაც პრეზიდენტი ბუში საქართველოზე საუბარს იწყებდა. ასეთი იყო ჰოლბრუკის დაკვირვება. ამერიკელი პოლიტიკოსის აზრით, რუსეთის პრემიერი ღიზიანდებოდა მაშინაც, როდესაც დასავლელი ლიდერები საქართველოს საკითხის წინ წამოწევას ცდილობდნენ. ევროპამ და ამერიკამ საქართველოს თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის უზრუნველყოფა უნდა განიხილონ, როგორც გამოსცა დასავლეთის ურთიერთობისა რუსეთთან. პუტინი უნდა დარწმუნდეს, რომ დასავლეთი არ დათმობს ამ პატარა ქვეყანას, არ შესწირავს საქართველოს რუსეთის ენერგომატარებლების ინტერესს, ან რუსეთის ხმებს გაეროში. ჩვენ უნდა ვაჩვენოთ, რომ არ დავთმობთ ჩვენს ღირებულებებს და არ მივატოვებთ ჩვენს მეგობრებს. რიჩარდ ჰოლბრუკი ამერიკელ პოლიტიკოსთა შორის პირველი იყო, ვინც რუსული აგრესიის ყველაზე ცხელი აგვისტოს დღეებში საქართველოში ჩამოვიდა. 2008 წლის 13 აგვისტოს მან პირადად გამოხატა საკუთარი მხარდაჭერა პრეზიდენტ სააკაშვილისა და საქართველოს მიმართ. მეორედ ის გასული წლის 22 თებერვალს ჩამოვიდა. მოინახულა ჯარისკაცები, რომლებიც ავღანეთში გასამგზავრებლად ემზადებოდნენ. ქართველი მეომრების მომზადებას მაღალი შეფასება მისცა და კიდევ ერთხელ გამოხატა მადლიერება და ამერიკის მხარდაჭერა საქართველოს მიმართ. President Misha, dear friend, I want to thank you and I want to thank the Republic of Georgia on behalf of the American people. რიჩარდ ჰოლბრუკი ჩემი დიდი ხნის მეგობარი და მრჩეველი იყო. საქართველოს პრეზიდენტმა ამერიკელი პოლიტიკოსი ვაშინგტონში ვიზიტის დროს სიტყვით გამოსვლისას გუშინ გაიხსენა. საქართველოს მეგობარი დაკარგეს. განცხადება კი პრეზიდენტმა სააკაშვილმა გასული წლის ბოლოს სათაფლიაში გამართულ მთავრობის ხდომაზე გააკეთა. პრეზიდენტის თქმით, ჰოლბრუკი იყო პოლიტიკოსი, რომელიც საქართველოს ყველაზე რთულ პერიოდში ეწვია. ამ კაცმა ითამაშა გადამწყვეტი როლი საქართველოს სახელმწიფოების გადარჩენაში და თბილისის გადარჩენაში. რიჩარდ ჰოლბრუკი ჩემი არც ბიძაშვილი იყო და არც ჩემი თანაკურსელი. ის გავიცანი იმ საქმეში, რაც ეხებოდა საქართველოს თავისუფლების გამტკიცებას და გადარჩენას და გაძლიერებას. და მე მითხრა ბოლოს ერთ-ერთ შეხვედრის დროს, რომ თავი რაც თქვენ გააკეთეთ, თქვენ გადაარჩინეთ საქართველოს სახელმწიფოებრიობა. მე მითხრა 2008 წელს ომის შემდეგ პირდაპირ და ომი დაწყებული ღია ომის შემდეგ, იმიტომ რომ სამწუხაროდ ეს ომი ამთხოვნა დამთავრებული არ არის. 2 წლის თავზე თუ მოიკითხავენ და იტყვიან, რომ საქართველო გადარჩა ეკონომიკურად, ესე იგი თქვენ სახელმწიფოებრიობა გადარჩა და ყველაფერი დაგიბრუნდება თუკან. და მე როგორც წესი ჩემი გამოცდილებით მას არც ერთი პროგნოზი არ შეშლია. ამ ეტაპზე მთავარია სახელმწიფოებრიობის გადარჩენა და შემდეგ ამას მოყვება ტერიტორიების დაბრუნება. რიჩარდ ჰოლბრუკ შტატების საგარეო პოლიტიკაზე დიდი გავლენა და ავტორიტეტი ჰქონდა. სწორედ მის სახელს უკავშირდება 1995 წლის დეიტონის სამშვიდობო ხელშეკრულების ხელმოწერა, რომელთაც ბალკანეთში ომი დასრულდა. მას ორჯერ ეჭირა შეერთებული შტატების ელჩის თანამდებობა გაეროში. ობამას ადმინისტრაციაში კი პაკისტანსა და ავღანეთში სპეციალური წარმომადგენელი იყო. მის საქმიანობას უკავშირებდნენ ნატოს ავღანური მისიის წარმატებით დასრულებას. ის ამერიკის საგარეო პოლიტიკის ნამდვილი გიგანტი იყო. მისი დამსახურებაა, რომ ამერიკა დღეს ძლიერი, უსაფრთხო და გაცილებით პატივსაცემი ქვეყანაა. ეს ბარაკ ობამას სიტყვებია.